4 წლის მშიერი თორნიკე პურის ერთადერთ ნატეხს ზახს უნაწირებდა. სწორედ ეს სურათი დახვდა ფონდის კორესპონდენტს, როდესაც გურაშვილების ოჯახს ესტუმრა. დიახ, თავადაც მშიერ ბავშვს ძაღლისთვის არ ენანებოდა თავისი ლუკმა. ზოგ ადამიანს კი იმდენი საკვები აქვს, რომ შეჭმას ვერ ასწრებს, ისე უფუჭდება, მაგრამ მშიერი ადამიანისთვის ვერ იმეტებს. ეს პატარა ანგელოზი იმიტომ ტირის, რომ ვეღარ უძლებს შიმშილს, სიცივეს. შარშანა ჩუქარი ფეხსაცმელი კი უკვე დაუპატარავდა და ფეხებს დგენს. ეს კი თორნიკესმა 9 წლის ლუკაა. დააკვირდით ბავშვის კეთილთვალებს, რამხელად კივილი, სასოწარკვეთა და უიმედობაა მათში. ეს კი 7 წლის ლაზარია. სიღატაკეში ცხოვრებით გამოწვეული ტანჯვა ბავშვის სახეზეა ასახული. ეს კი ბავშვების მამა, 33 წლის გურამია, რომელიც კახეთში ცნობილია თავისი შრომის მოყარეობითა და წესიერებით. დილიდან საღამომდე სხვადასხვა სოფელსა და ქალაქში ფიზიკურად მუშაობს, როგორც მოჯამაგირე, რომ დღის ბოლოს გამომუშავებული 30 ლარით მშიერ ბავშვებს პური და ცოტაოდენი პროდუქტი მიუტანოს. არაფერი არ მაქვს რა, ელემენტარული არც მაცივარი. ეხლა ზაფხული მოდის და საჭმელი რო ისავქნა მეორე დღეს უნდა ამდგე და გადავყარო, იმიტომ რომ დამშავდება. ესეც სიღატაკეში ცხოვრება რამდენად რთულია ადამიანისთვის. ძალიან ძნელია, ვერ წარმოიდგენთ როგორი რა. ტერსა არ უსურვებ ეგეთ იმაში ცხოვრებას. საბრალო ძმებს შრომა არ ეზარებათ და მამას ეხმარებიან, რომ ბოსტანში კიტრი, პომიდორი და მწვანილი მაინც დაკრიფონ ზაფხულში. გურაშვილების ოჯახში სტუმრობისას წვიმა დაიწყო. ბავშვებმა კი თავი არა ოთახში აფარეს, არამედ ხის ქვეშ დადგნენ. იცით რატომ? იმიტომ რომ ოთახშიც ისევე წვიმდა როგორც გარეთ. ფანჯრებით შამტვრეულია, კედლები გაფსარული. ორმაგი უბედურება კი ისაა, რომ ეს საშინელი ქოხიც არ არის ოჯახის საკუთრება. გურაშვილებს ამ სახლის დაცლა უწევთ, მაგრამ სად წავიდნენ? მათ ხომ წასასვლელი არ სადაქვთ. ნუ თუ ღიაცის ქვეშ მოუწევთ ამ პატარა ანგელოზებს და აი ასე შემოუსხდნენ ბავშვები ფონდის კორესპონდენტს და თავიანთ გასაჭირზე უყვებოდნენ. ღვთისმიერო ადამიანებო, ბავშვებს მხოლოდ თქვენი იმედი აქვთ და ეს რწმენა გამართლებოდეთ. მოდით ერთად გავამთელოთ პატარა ძმების გაბზარული გულები. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.